იქ რა შვები დაწექი უკვე? იმენა ყინავს ჩემ ოთახში, გათბობა გამოურთია გოგო ინგას. გოგო წამოწოლილი ვარ უბრალოდ, ვსქროლავდი. გაგიარა შენ ყელმა? კი, მტკივა მესამე დღეა უკვე. მაგრამ მე რა მადუწუნებს ხალხი ციანიდით დაწამლეს შარშან. აუ მაგაზე რა ამბავია გოგო ატეხილი. ჩემი მეზობელი ხო იცი ქოცი ნუნუკა. ივანიშვილს წყევლი და დილით. რა მოვისმინე ეს? ჩემი შვილიშვილი მოწამლაო. ხო და გამოვიდეს ხვალ მარშზე 7 საათზე ფილარმონიასთან იქ შენი ნუნუკა და გააპროტესტოს. მოითხოვოს დამოუკიდებელი საერთაშორისო გამოძიების ჩატარება. ანუ ხო უკვე რაღაცა გამოძიება სუსში დაიპარეს ხალხიო. ანუ რა სისულელეა თეკლე ხალხი თვითონ მოწამლეს. თავისივე დანაშაულს ხო არ გამოიძიებენ. ხო, დედა ჩემიც მაგას ამბობდა. როდინობის კვირაში თუ რაღაც მოწამლეს ხალხიო. როდინობის კვირაში კი არა, როდიონოვმა მოწამლა 9 აპრილს ქართველები ქიმიური იარაღით. მეორედ ეხლა ამათმა. გოგო კიდე არ გძინავს შენ? აუ ინგა გიხვეწე მიდი გათბობა ჩამირთე და. რაღა დროს გათბობაა გოგო დაღამდა. კბილები მიკაწკაწებს უკვე. ხო და დაიძინე. სახლში ცალ კრატია მაქვს რა.